Te-au brândit, dar o gusta cu el, te-au brândit, rezi cu furia asta în neștat, Franklin School, dar mă găseau mai bine. Mă găseau mai bine, chide vești, hell. Talien, actualul tema de sau, vreau să ne-am duile și, să arăt, religiul, fundamentalism, dar ca să cu trebuit, ca să licuiris ca anul obaș și ca activul de astea, mă mașină de săț, ca activul, da, upro, omi, ahluag mă sau le ce kerzot, haza sector și Israel sada Hamas șoris, da, Picroprom, Israel realurat hdeba ehla Gaza sectorshi, gampirobebulia zustat im ideologiit, romozats dges visaubrot, es aris religiouri fundamentalizmi, es aris stavleba, uprozot es aris sakhelmtsipo moqoba, rodesats religiouri stavlebebi aris upiratesi nebismier sva ideologia asta, da, și ce am trăit și e saris sudat interpretile bulii, țminda stauleba. Întorom, hoila per interpretații sagania, Biblia i kneba estu urani, da, am sudat interpretile, bisem scherpli hteba i sazoga deba, romasat sudat smeri am religiul fundamentalismi, regim și scherba, dar se va bada, am și asanși noi magalitia irani, da, ce-am dat una bulia, romasat vi s-au prept, se rumsaulat rezi, aguxnis, tura are sinodule și religiul fundamentalism, dar atunci problema este și elevul meu cu anos îmi scau să mă mut scoba. Îmi dau numai gesal meu, vitele vertel, martla sa interesă tema, da, sam tu harot, el va actualuri, am bolo, moram de nume, queris, trisgan mă obașe, atunci sa nam religiul fundamentalism, da, mi-au atunci gan mihilot, zuga de sfai de loge, și rasne, ma scuta vitim, mi-au rog, magis reacția, tavis hreu, religiul fundamentalism, neba extremism, tu, radicalism, ola imi de loge, și rasa cam de gan mihilet, liberalism, dați grăbuli, dați conservatism, și ce idee socialism, și ჩვენ დღეს თანამედროვე ფორმაში ხედავთ სეკულარიზმის იდეას, რომელიც ხშირ შემთხვევაში არის გაგებული რა რელიგიას ებრძვის ლიბერალიზმის გამიგია ესეთ რაღაცები ქართულ რეალობაში, მაგრამ რას ნიშნავს, ხო რა დავიწყოთ, ეს არის გამიჯნვა კერძოსი და საჯაროსი. აი თანამედროვე პოლიტიკურ იდეოლოგიებში ხედავთ ამის კაფეო გამიჯნას, რაღაც პოლიტიკა არის საჯარო, ეს არის ყველასთვის საერთო, რომელსაც ვაფუძნებთ აგეთ პოლიტიკურ ღირებულებებს და შემდგომ კერძო რაღაცაები ადამიანებს განსხვავებულად აქვს. მაგალითად, ვიღაცას კერძოდ პირადად მას აქვს თავის რელიგიური ხედვა, რომელიც მისთვის არის ღირებული, მაგრამ სხვას ამას თავს არ ახვევს. მაგალითად, თუ ვიღაც რელიგია უგზავნოს კონკრეტულად რაღაცის ტარებას, რაღაცის ჭამას, ეს არის მისი პირადი აკრძალვა და არ აქცელებს ამას მთელ სოციუმზე. აი რელიგიური ფუნდამენტალიზმი, ნუ აქაც სახელი არ არის ერთიანი სახელი, შევხვდებით როგორც რელიგიურ ფუნდამენტალიზმს, ექსტრემიზმს, რადიკალიზმს, ბევრი განსხვავებული ტერმინით მოიხსენებენ ხოლმე. რელიგიური ფუნდამენტალიზმი ამას აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ და ამბობს, რომ არა თუ უნდა გავმიჯნოთ ეს საჯარო და კერძოდ, არამედ მთლიანად საჯარო პოლიტიკაშიც უნდა შემოვიდეს რელიგიის როლი როგორც ერთგვარი დასაყრდენის. Გარკვეულ იდეოლოგიებში, იგივე კონსერვატიზმი, რომელიც წინა შეხვედრების დროს განვიხილეთ, იქ ვახსენეთ, რომ იქაც არის რელიგიის გავლენა. ხო, გავლენა და არა ფუნდამენტური ღირებულება. სოციუმის რაღაც დიდი ნაწილი თუ ისტორიულად მოდიოდა რაღაც რელიგიური ღირებულებით, იმას ინარჩუნებს კონსერვატიზმი, როგორც ინსტიტუციას და როგორც ღირებულებას. ხელშეუხებელი. კი, აი ეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ლიბერალური დემოკრატია დაფუძნებულია ქრისტიანულ ღირებულებაზე. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გავლენა. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც ანუ სიტყვა სიტყვით არ იყოს ბიბლიიდან გადმოწერილი რაღაცები და სისხლის სამართლის კოდექსი მაგით არ იყოს შედგენილი, მაგრამ ამავდროულად ღირებულებები და ის რომ ადამიანის უპირატეს ფასეულობა და თავისუფლებას აქვს, ეგ ქრისტიანულ ღირებულებაა რეალურად. უბრალოდ რაღაცები ამას უდას ინტერპრეტირებენ და მაგას ქვია ზუსტად ის რელიგიური ექსტრემიზმი. თუმცა ამის ხო შემდგომი განვითარება არის, როცა პირობითად რაღაც ლიდერი კონკრეტულ რელიგიური ხედვის თავისი ინტერპრეტაციით იგებს ამ საკრალურ ტექსტს და ცდილობს რომ მასზე დაყრდნობით დააფუძნოს მთელი სოციუმის ხედვა. ირანი ახსენე და ძალიან კარგი მაგალითია, ხო? ხშირად ვრცელდება ხოლმე ფოტოები, როგორი იყო ირანი რევოლუციამდე და თეირანს ეძახდნენ აღმოსავლეთის პარის, რა ძალიან ისეთ კარგად დახვეწლად ჩაცმული ხალხი და შემდგომ ხედავთ რაღაცა მკაფიო ცვლილებას, როცა ირანში აიათოლა ხომეინის რეჟიმთან ერთად არის სრულიად რადიკალური შემოტრიალება რაღაცა ახლის მიმართ და მკაფიო შემოდის რაღაცა ირანის განსაზღვრული ხედვა. რო საზოგადოება უცბად დაემორჩილოს ამ ყველაფერს და შეიცვალოს. Არ ემორჩილება არის იქ ზომები, აი რაღაც მორალის პოლიცია შეიქმნა და მაგის საპირისპირო მაგალითი არის თურქეთი სინამდვილეში და ხედავთ თურქეთი როგორ ასე ვთქვათ რომელი წლები იყო თუ ეს
Ataturkis perioadă, romet le-a bifurcat, otmocian le-a bifurcat, mașem de turketis economic, urizda, turketis economic, da, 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 Ha, tu am spus mi-o credeau. Turcii te ardeau cărca. Ați scot avise religia de mai întâi halcs ceira imisresic samda muslimi au umbrăule saba. An, chiar dar dacă bolura tu arim xrobi amas mașine se religia argne. Ara da este arar. Tânem de secularism sindia. Tânem de secularism religiist visat suketesi modelia realurat da sajara politikist visat. Magram. Ai credeau te este modelul progres are pirob da Iran și igive Afgane ci ha talibanism martol basnet da tani igive Hamas iromelit. Credeau Palestina și rarost. Amashops, როცა აკა ლიბიაში და თუნდაც, როცა აკა ხაზი უნდა გავუსვათ, არა პირდაპირ რელიგიურ ტექსტზე დაყნობით, არამედ რამდენიმე გარკვეული ადამიანების ან რაღაცა ლიდერების ინტერპრეტაციაზე, რომელიც ხშირ შემთხვევაში არ არის მთლად ჭეშმარიტი ინტერპრეტაცია, უბრალოდ ეს გარკვეული ადამიანები ამბობენ, რომ მათ ასე ესმის და ამას უნდა ვაკლოთ, აი ამ ინტერპრეტაციას მოყვება ხოლმე სხვა სხვა ფორმები. ოღონდ აკაც ხაზს გავუსვამ, რომ ისლამთან ხედავთ ამ ბოლოს ამ ყველაფერს, თუმცა არ უნდა ჩავთვალოთ, რომ რელიგიური ექსტრემიზმი Extremism and fundamentalism, martlo islam sahasetebs qela religiis arastorma interpretatsiam sheileba migviqanos akamde. Saertot termini, kho, termini religiuri fundamentalizmi kristianobidan daiqo Amerikashi 1910-ian tslebshi, rotsa garkveuli denominatsiis jgupebi Amerikis randomime skolashi itkhovden evolutsiis teoriis agzalvas da miagtsies kidevats, magalitad Mormonebi albat. Ki, Tennessee shtatshi Butler-is akti iqo es tsnobili akti 1925 tslidan Tennessee-is qela skolashi aigzala evolutsiis teoriis stavle ები სკოლაში და არაერთი кейსი ყოფილა, მაგრამ მაგის წინააღმდეგ 1961 წლამდე ეპერსონი არ გაზანს წინააღმდეგ ეს საკონსტიტუციო Supreme Court-ის ამ შედგა განხილვა მანამდე ბევრ შტატში, არა მარტო ტენესის შტატში, ბევრ შტატში იყო საკმაოდ ძლიერი ეს ფუნდამენტალისტების გავლენა პოლიტიკურ წყობაზე. და ამერიკაში არაერთი მაგალითია, ხო იგივე ამიშები არის, ამის კარგი მაგალითი სოციუმი, როგორ შეიძლება იყოს ფლიანად მოწყობილი რელიგიურ წყობაზე. უბრალოდ არის ფორმები, რომელიც უკვე ცდება მშვიდობიან პროტესტს, აი ისლამში ხშირად ხედავთ ისლამის არასწორ ინტერპრეტაციაში, როცა ძალადობაშიც გადადის ეს ყველაფერი და იგივე თალიბანის ქმედებები ბოლო რამდენიმე ბოლო 20 წლის განმავლობაში მაგალითად ძალიან უცნაურია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გონია, რომ ამერიკაში რელიგია არის ძალიან სუსტად წარმოდგენილი. სინამდვილეში არის, არ ვიცი, ძალიან ძალიან მორწმუნე ერი არის სხვადასხვა დენომინაციებით, არა მხოლოდ ქრისტიანული, მოკლედ მრავალფეროვნად რელიგიური საზოგადოება არის და ბევრად უფრო მე იქაც მიცხოვრია და აქ რეალურად ადამიანები, რომლებიც მორწმუნეები არიან, ამერიკაში ძალიან ბევრი არიან ესები, მართლა გულით და სულით და თავის ყოველდღიურ ცხოვრებაში ნაწილია ვენ ამას, რასაც ყირაობით ეკლესიაში კითხულობენ, ასე ვთქვათ. კი, კი, მართლაც. თუმცა ნუ ალბათ პროპაგანდის ნაწილია ეს. პროპაგანდის ნაწილია, რომ იქ უღმერთო არ არის არცამ და უღმერთო მასონები არიან. მაგრამ ხო, აქაც ყველაფერს თავისი როლი და საზღვარი აქვს, ხო, გააზრებული ეს ფანატიზმის ელემენტი, როცა შემოდის, ახასიათებს, რომ შენ იმდენად დარწმუნებული ხარ აი რაღაცა საკრალური ტექსტის შენებურ ინტერპრეტაციაში, რომ აღარ უსმენ სხვა არანაირას, არ გოს მიღებულობა სხვა არანაირი პოლიტიკური ხედვის მიმართ და ხშირ შემთხვევაში მზადხარო გააკეთო ყველაფერი იმისთვის, რომ ეს გააავრცელო რაც შეიძლება ფართოდ და რაც შეიძლება ბევრი ადამიანი ჩართო ამ სისტემაში და ნუ ამის სავალალო შედეგებს ხედავთ, ხო, იგივე ირანში მორალის პოლიცია რომ ახსენე, ეს დღეს მივიღეთ ეს ფორმა საწყის ეტაპზე, როცა რევოლუციიდან იცვლებოდა ეს საზოგადოება, რაუცებ შეიცვალა, შეიძლება არ იყო მანდამაინც სურვილი ესეთი მკაფიო, მაგრამ იყო საპირისპირო ქმედებები, აი რაღაცა წაკითხული მაქვს, რომ როკ მუსიკის მოსმენისთვის ადამიანებს საჯაროდ როზგავდნენ რევოლუციის შემდგომ ირანში. შესანიშნავი წიგნია მარჯანი სატრაპის პერსეპოლისი, მაგ თემასთან დაკავშირებით, ყველა განსაკუთრებით გოგონებს, ურჩა პატარა გოგონებს, რომ ეგ წაიკითხა. ინსპირაციული წიგნი არის, როგორ გაატარა ბავშვობა ჯერ, ასე ვთქვათ, დასავლური რევოლუციების ინაც და მოხდა ეს რევოლუცია და როგორ მოუწია გაქცევა იმ ქვეყნად რეალურად. იგივენაირად თალიბანი, რადგან ახსენეთ, მე ვარ მალალა ძალიან კარგად აღწერს მალალა იუსუფზაის იმ სურვილს, რომ განათლება მიიღო, მაგრამ თალიბანის რაღაცა ინტერპრეტაციის გამო ერთ დღეს გადაწყვეტეს, რომ გოგონებს არ შეძლოს სკოლაში სიარულის სწავლის მიღება, ხო? აი ესეთ რაღაცებს ხედავთ ამ ფუნდამენტალისტურ იმპულსში, რომელიც სამწუხაროდ ძალიან ძლიერდება ხოლმე, იმიტომ რომ
რომ როცა ემოციებზე არის ადამიანი ჩართული, ამ დროს რაციონალური აზროვნება ცოტა გვერდით გადადის და საკმაოდ გავლენიანი ხდება მსგავსი ხედვები. Თუმცა ყოველთვის ვამბობ, რომ ხაზი უნდა გავუსვათ, რომ არ უნდა გავათანაბროთ ეს რაღაცა ჩვეულებრივ რელიგიურობასთან ან მორწმუნეობასთან, იმიტომ რომ ხშირად ხდება რაღაცა დაკნინება, რომ აი აქამდე მივყავართ. Თავისი ზომა ზონა აქვს ყველაფერს, მათ შორის პოლიტიკურ იდეოლოგიებშიც, სხვადასხვა იდეოლოგიაში ხედავთ ამ რელიგიის როლის სხვადასხვა ზომიერება სხვადასხვა ადგილს. Სხვა იდეოლოგიებსაც შევეხებით შემდგომი გადაცემების განმავლობაში, მაგრამ აი ეს ხაზის გავლება ხშირად ჭირს, როცა ფუნდამენტალებზე მივდივართ და თავიდანაც აღვნიშნე, რომ რთულია ამ იდეოლოგიაზე როგორც ერთიან რაღაც მასაზე საუბარი, ერთიან ფრეიმვორკზე, იმიტომ რომ არა აქვს განსაზღვრული. ქრისტიანული ფუნდამენტალიზმი შეიძლება ბევრი სხვადასხვა მიმართულებით გაიშალოს და ქონდეს როგორც მშვიდობიანი ფორმა, ასევე შედარებით უფრო ისეთი ძალადობა ყოფილა, ის იგივე ამერიკაში აბორტის წინააღმდეგ მოძრაობები გადასულა ტერორიზმამდეც კი ამ ჯგუფების მხრიდან და იგივე ისლამური ფუნდამენტალიზმის ან ბუდისტური თუ ნებისმიერი რელიგიის შეიძლება იყოს მშვიდობიან ფორმებში უბრალოდ ადამიანთა ჯგუფს მიაჩნდეს, რომ მათი რელიგია უფრო კაფიოთ უნდა იყოს წარმოჩენილი სახელმწიფო პოლიტიკის წარმოების დროს და შეიძლება რაღაც შემთხვევაში მიიღოს უფრო რადიკალური ფორმა, როცა ალბათ ის ცდება პოლიტიკასაც და რეალურად რელიგიასაც. Ხო, საინტერესო არის აი ადრე წარსულში მე ვამბობ მე-18 საუკუნეში ალბათ ძირითადად მაინც სახელმწიფო მოწყობა ძირითადად დაფუძნებული იყო რელიგიურ ფუნდამენტალიზმზე. გადაჯაჭვული იყო რა. გადაჭაჭვული იყო ერთმანეთთან, სანამ შეიქმნება რაღაც საფრანგეთის რევოლუცია სანამ მოხდებოდა და სანამ რაღაცა საპარლამენტო რესპუბლიკები ჩამოყალიბდებოდა. მანამდე რეალურად ყველაფერი დაფუძნებული იყო მეფეზე, რომელიც ითვლებოდა რომ ღმერთისგან იყო დასმული. თუმცა მანდაც იყო რაღაც ერთგვარი ბალანსი ალბათ. ცალკე რელიგიურ ფუნდამენტალებს ვერ განვიხილავთ, იმიტომ რომ პირველად სეკულარიზმის ატკვდება ეგ არის. სეკულარიზმიც მე ვიტყოდი რომ ალბათ საფრანგეთის რევოლუციის შედეგია რა, იმიტომ რომ მანამდე ყველა სამეფოში გაქვს რაღაც ერთი დომინანტური რელიგია, რომელსაც მეფე აღიარებს და შემდგომ ხალხიც ამ რელიგიას იზიარებს. ოღონდ ბალანსი ერთგვარი რა, მეფესა და ამ სასულიერო პირებს შორის სამეფო კარზე არის ორივე და არც ერთს არ აქვს რეალურად გადამწყვეტი ძალა. ერთი მეორეს ეხმარება, იგივე მეფის საღვთო ლეგიტიმაციაც დაფუძნებულია რელიგიურ თეორიებზეც, მაგრამ არც ერთ სამეფოში მე ვერ ვიხსენებ ერთ მაგალითს შუა საუკუნეების ევროპის, რომ ზედმეტად წინწამოსულიყო ეს როლი, რომელიც მეფესაც საფრთხეს უქმნიდა. რაღაცა უფრო ერთმანეთში აბალანსებდნენ ამ ყველაფერს. აი საფრანგეთის რევოლუციის შემდგომ, როცა მეფეების სისტემა სამეფოები ჩაანაცვლა უკვე თანამედროვე სახელმწიფომ, აი აქ გაჩნდა ეს იდეა, რომ შეიძლება სასულიერო ხედვა ები მთლად ყოველასთვის გაზიარებული არ იყოს საერო ცხოვრებაში, ხო? სულ რო რაღაც კონკრეტულ ქვეყანაში წარმოვიდგინოთ, რომ მოსახლეობის 90% პირობითად იზიარებს ერთ და იგივე რელიგიას, რამდენად ნიშნავს ეს, რომ დანარჩენ 10%-საც უნდა ჰქონდეს ვალდებულება იმ რელიგიით დაწესებული ნორმები შეასრულოს. შეიძლება მას პატივს სცემდეს, მაგრამ რამდენად ვასრულებთ? აქ ბევრი კითხვა შემოდის თუნდაც იმით, საერთოდ რას ვეძახით რელიგიას, რა კლასიფიცირების მერე ითვლება რაღაც რელიგია პირობითად რამდენიმე ადამიანს რო ქონდეს ვისი ხედვა რაღაც მიმართ, მიმასაც იგივენაირად ვიზერებ თუ არა. ძალიან საინტერესო მაგალითი, რასაც სტუდენტებს ხშირად უყვებით, არის თურქმენეთ პასტაფარიანიზმი. არის რასტაფარიანიზმი. ეს არის ადამიანი, რომელიც პასტა იგივე მაკარონის იმას რა ქვია. აღიარებს, რომ ეგეთ რელიგია მოიფიქრა ჩვენს ადამიანმა, თავზე დაიხურა და გადაწყვიტა, რომ პასპორტში ეგეთ ფოტო თავის რელიგიური რელიგიური ტრადიციად შერაცხა, ის რომ თავზე უნდა დაიფაროს მაგარი სასაწური ფოტო გადაიღო და პასპორტში იქ რა თქმა უნდა უთხრეს, ნუ არ შეიძლება რომ თავზე ეს. და ეხა იბძვის მათ შორის ბევრ ქვეყანაში. და გაგზელდა ეგ ამბავი. გაგზელდა და რამდენიმე ქვეყნის, რამდენიმე ქალაქში თუ რაღაც პასტაფარიანიზმი. მიაღწიეს იმას, რომ ართეს ნება რომ პირადობის ფოტოებში ან მართვისმოწობის ფოტოებში გადაიღონ ფოტოები პასტის საწურთ, რაც ერთი მხრივ შეიძლება სასაცილო იყოს, მაგრამ მეორე მხრივ ამათი არგუმენტაცია არის, რომ რაღაც ჩადრებში თუ შეიძლება ადამიანების გადაღება. რატო არ შეიძლება აქ თუ იმას აღიარებ რელიგიად, რატო არ აღიარებ პირობითად პასტაფარიანს? ოღონ პასტაფარიანსები თავად ამ ადამიანმა მოიგონა როგორც ხუმრობა იმისთვის, რომ აჩვენოს ეს დამოკიდებულება რამდენად რთულია პოლიტიკაში ზღვარის გატარება ამ ყველაფერთან. ის ხუმრობს, მაგრამ იგივენაირად რა საუბრობდით, ძალიან რთულია რეალურად ამ ზღვარის დაწესება. ამიტომ გაჩნდა რეალურად სეკულარიზმის იდეა, რომელიც ამბობს, რომ ყველას პატივს ცემ, ყველას აქვს უკვე, მაგრამ არის საჯარო ინტერესი. ხო, სწამდეს იმის, რისიც სწამს, მაგრამ საჯარო ინტერესს ატარებს პოლიტიკა, პოლიტიკური ისტაბლიშმენტი ხალხის ჩართულობით, მათ შორის თუ ხალხს
unda am religii soli samzavat. Am zis, magram, is unda iqos sabojom shi dadihar pirad, pirad rtsmainaz. Es ar religia relot ho individis rtsmaina, da ara ragas kolektivis. Kho, no es garkvelzot khumroba da satira ari ragats arasats bekaqorshe gaaketebda magartan dakhlobit egeti ragats aris, magram. Da storia ara. Magram, vigatsistvis gamaghizianebeli khteba. Gamaghizianebeli zve arali, maiko, mand problema imashi aris rom adamianebi tavis religiuri tradiciebidan gamomdinas საჯარო ინტერესის საპირისპიროდ მიდიან. საჯარო ინტერესი ამ შემთხვევაში იყო ის, რომ პასპორტი ადამიანის იდენტიფიცირება უნდა ხდებოდეს. მეორე მხარეს პრობლემა იყო, რომ ჩადრის გამო ვერ ხდებოდა ამ ადამიანის იდენტიფიცირება და ამ ადამიანს ეგ წარმოაჩინა, რომ მაშინ ყველა შეგვიძლია, რომ რაღაც საჯარო რაღაც მოვიფიქროთ და მაშინ მე ჩემს ახესას დავმალავ და მაშინ პასპორტს და პირადობის მოწმობას აზრი ეკარგება რეალურად. ვიღაცის რელიგიური ტრადიციები არ უნდა გახდეს უპირატესი, მაშინ როდესაც საჯარო ინტერესი არსებობს, რომ იდენტიფიცირება გვჭირდება ადამიანების შეიძლება ამას უსაფრთხო ის მიზნები კონდეს რეალურად. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი აქტივიზმი, იმიტომ რომ რაღაცები ყველა რელიგიას პატივსაცემთ, მაგრამ საზოგადოება შევთანხმდება. ხო და რა არის საჭირო, საინტერესოა ეს ფანატიზმამდე რო არ მივიდეს, რა არის ამისთვის საჭირო, რაღაცა აი შუალედური და ჯანსაღი ჯანსაღად რო შევინარჩუნოთ. მას პირველ რიგში ვფიქრობდი რომ ადამიანს თავად უნდა კონდეს გაცნობიერებული ის თუ რისის წამს უნდა იყოს გათვითცნობიერებული ამ ყველაფერში. თვითონ არა ვიღაც ინტერპრეტატორების საშუალებით განათლებამდე მივდივარ. ხო, განათლებამდე დავდივარ საბოლოო ჯამში. კითხულობდეს თავის საკრავულ ტექსტ თავად და თავად გამოქონდეს დასკვნა. რა თქმა უნდა, უნდა უსმენდეს იგივე სასულიერო პირებს ნებისმიერ რელიგიაში, მაგრამ ინტერპრეტაცია საბოლოო ჯამში ადამიანს თავად უნდა აკეთებდეს და აქვე ძალიან დიდი ხაზი იგივე არც ქრისტიანობა, არც ისლამი, არც ერთ რელიგია საბოლოო ჯამში ძალადობას არ მოუწოდებს ადამიანს და რისიც არ უნდა შეეროს, როგორც არ უნდა მიაჩნდეს, რომ მისი რელიგიური ღირებულებები წინ უნდა წამოწიოს, ძალადობამდე არ უნდა მივიდეს და ეს კონდეს გათვითცნობიერებული, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ყველა რელიგიის საფუძველი არის ეს, რა თქმა უნდა. და ასევე უნდა გვახსოვდეს ის, რომ ის იგივე ყურანი იქნება თუ ბიბლია, ჩვენამდე ზეპირ სიტყვიერად არის ჯერმოსული და ვიღაცების ინტერპრეტაციით არის დაწერილი და შემდგომ მოხდა ამის უკვე კოდიფიცირება და ჩამოწერა და ასე შემდეგ. ნებისმიერ შემთხვევაში რაც გვაქვს ტექსტები, ვიღაცის ზეპირ სიტყვიერი მონაპოლი არის და მათ შორის ინტერპრეტაციებიც აუცილებლად იქნება შეუძლებელია, რომ ეს ყველაფერი ობიექტურად გადმოწერილი იყოს. მოკლედ შორსაგვიყვანს. ძალიან დიდი თემაა. ძალიან დიდი მადლობა, რეზე, საინტერესო იყო როგორც ყოველთვის, მით უმეტეს იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რაც ახლა აღმოსავლეთში ხდება და კარგად უნდა გვესმოდეს, რომ რელიგიური ფუნდამენტალის მიყავს ხშირ შემთხვევაში, თუ ეს რაღაც უფრო და უფრო რადიკალური ხდება, მიყავს მიყვართ იქამდე, რაც ახლა ღაზა სექტორში ხდება და როდესაც სახელმწიფოს მართავენ ადამიანები, რომლებიც მომართული არიან სხვა ერის განადგურების მიმართ რელიგიური მიზნებით თუ რაიმე სხვა, მივდივართ ამ სამწუხარო რეალობამდე, რაც ახლა დღეს. რეალობა არის ის, რომ ყველა რელიგია დაფუძნებული არის სიყვარულს. კი, ძალიან დიდი მადლობა რეზ დაგემშვიდობებით. დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ, ჩვენს დაგემშვიდობებით. ციდობიან დღეს გისურვებთ. წარმატებები ყველამდე.